საქმის არ მიცემა არის თუ არა საერთოდ ასეთი არჩევანი თუ კი გინდათ სულილება? არა, ნამდვილად ზოგადად არ მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ სულილება გქონს, მგონია რომ ყოველ შემთხვევაში მე პირად მაგ ესეთი განსთან რომ აი ამ არჩევნებზე მის არ მიცემის შემთხვევაში მგონია რომ არასწორად მოვიქცევი და არასწორი ვიქნები ჩემ თავთან, თუ არ ვიცი, რაღაცა დანაშაულის განცდა მაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ მონაწილეობა არ მიიღო და ასევე გისმენდით შემოსვლამდე სტუდიაში და მინდა აბსოლუტურად დეტოქსების სიასტემა რა გამოგიცხადოთ? ხო, არ გვეცინებოდა თან ამ სიტყვაზე, რაც დეტოქსი, მაგრამ ნუ ღარიბებს გიცხადებს დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. კი, კი. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით და ეს თქვენი ამბავი, თქვენი ტელევიზიის და მედიის ამბავი და აი ეს ბოლო დღეებში გამეთარებული მოვლენები კიდე ერთხელ მეტყველებს იმაზე, თუ რა სახიფათო სხვარზე და რა სახიფათო დინამიკაში იმყოფება ჩვენი სახელმწიფო დღეს, რაც კიდე ერთხელ აუცილებლად გამორიცხავს იმას, რომ არჩევნებში მონაწილეობა არ მიიღონ და განსაკუთრებით ჩვენი ასაკობრივი ჯგუფის ადამიანებმა, რომლებსაც ნამდვილად უფრო მეტი აქტიურობა მართ. აკა, შენ ბათუმში აძლევ ხმას და აი ის мотиваცია, რაც შენ ახსენე, მნიშვნელოვანია, რომ თავს დამნაშავედ ვიგზნობ. რთულია ხო ადამიანისთვის, რომელიც დასაქმებული არის და დარწმუნებული არ იმ დღეს სამუშაო გაქვს თბილისში. აი რამ გაგიძლიერა ეს мотиваცია, ძალიან საინტერესოა. აი ბოლო კვირებში გამეთარებული მოვლენებმა და არამა ბოლო კვირებში, ბოლო წლის მოვლენებმა განსაკუთრებით, ხო, არჩევნების შემდეგ გამეთარებულ მოვლენებმა და იმან, რომ ჩემი აზრით ეს ქვეყანა შესული არის ძალიან სახიფათო და რთულ დინამიკაში და გარდა იმისა, რომ კარგავს წლებს და რაღაც წლები უკვე დაკარგული არის თვალსაზრისით ქართული ოცნების მართველობის, არის რისკი, რომ ძალიან ძალიან დიდი ხნით ჩამოშორდეთ რეალური ნორმალური განვითარების ვექტორს და იმას, რომ აი ამ პირობებში განსაკუთრებით აქტიური მოქალაქის პოზიცია ხდება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით, რომ როცა რაღაც პოლიტიკური პოლარიზაცია აღწევს იმ მასშტაბებს, რა მასშტაბებიც არის და როცა არის რაღაც ერთგვარი ეს დედლოკ, რასაც ნიშნავს ხო პოლიტიკური და არც ერთი ძალა სამწუხაროდ არ არის იმდენად საკმარისი, რომ იმდენად ძლიერი, რომ რაღაცა საბოლოოდ გააწყვიტოს რაღაც მიმართულება, რაღაც შემდგომი განვითარების ვექტორი ქვეყნის და ხდება ისეთი სიტუაცია, როდესაც რაღაც გარკვეულ ჩიხში არის და ვერ ხდება ვერც ერთი ქვეყნის დაძრა. აი ამ ნაწილში მოქალაქეების აქტიურ პოზიციას აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა და შესაძლოა ეს იყოს ბოლოს ღუდე დამცავი საბოლოო ავტორიტარი.